ახალი ექვსე ბრუნდება პირდაპირ ეთერში ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში არჩევნებში მონაწილეობის მსურველი პარტიების წარმომადგენლების წილისხრა მიმდინარეობს. პარტიები წილისხრაში მონაწილეობა საარჩევნო რეგისტრაციის ან რეგისტრაციის შესახებ განაცხადების შემოტანის რიგითობის შესაბამისად მიიღებენ. საარჩევნო კოდექსის მიხედვით პირველად ნომრის არჩევის უფლება აქვს იმ პოლიტიკურ გაერთიანებას, რომელმაც წინა საპარლამენტო არჩევნებში პროპორციული წესით ყველაზე მეტი ხმა მიიღო. პოლიტიკური გაერთიანების წარმომადგენელი ცესკოს წარუდგენს განცხადებას, რომლის მიხედვითაც პოლიტიკური გაერთიანება იტოვებს წინა საპარლამენტო არჩევნებში შემიკეთებულ რიგით ნომერს ან იყოს პირველ ნომერს. კარგი თაბა, მაშინ პირველად მოვიდო პოლიტიკურ გარანტიანება ახალი მემარჯვენეების წარმომადგენლებს. სამინისტროს ყოველ გასაკუთრებული ყურადღება იყოს ნომერების ჩაწერის დროს. ნომერი 24. პოლიტიკური გაერთიანება მერაბ კოსტავას საზოგადოება. შეიძლება ხო. უშა. მე. ნომერი 20. შედით. სამილებია. ოდით მე შემდეგ იმასაც ვიტყვი ხოლმე, შემდეგი ვისი ჯერი იქნება. ესე იგი მრეწველობა გადაარჩენს საქართველოს, შემდეგ იქნება კახაკუკავა თავისუფალი საქართველო. მრეწველების წარმომადგენელი. მოუჭირეთ. ისე შეახსენებ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში ამ წუთებში არჩევნებში მონაწილეობის მსურველი პარტიების წილისხრა მიმდინარეობს.